ახლა კი ჩვენი სტუმარი პარლამენტის პირველი ვიცე-სპიკერი ბატონი გია ვოლსკი იქნება. მოგესალმებით ბატონო გია, მადლობთ რომ მონაწილეობთ გადაცემაში. გამარჯობა, მოგესალმებით. ირაკლი კობახიძემ განაცხადა, რომ ქართული ოცნება მზადაა საკონსტიტუციო ცვლილებები მეორე მოსმენითაც განიხილოს, მაგრამ წინა პირობით ოპოზიციამ ნეგატიური დღის წესრიგი უნდა შეცვალოს და საუბარი შეწყდეს რიგგარეშე არჩევნებზე. ოპოზიცია მიიჩნევს, რომ ეს არის ულტიმატუმი და პირობების დარღვევა. არღვევს თუ არა მმართველი გუნდი პირობას? მოგესალმებით. ეს ულტიმატუმი კი არ არის და ირაკლი კობახიძე იმას კი არ ამბობს, რაც რაღაც ვიგონეთ და იქ პოლიტსაბჭოში დავჯერქი და გადავწყვიტეთ, რომ ესე ვთქვათ. ეს ლოგიკაა. როგორ შეიძლება საკონსტიტუციო ცვლილება თემა განიხილო ისე, რომ ჩართული არ იყვნენ მხარეები, რომლებმაც უნდა საბოლოო ჯამში ხმა მისცენ საწინააღმდეგო ხმა მისცენ, მოკლედ აი ამ განხილვას და მე ერთად უნდა გავიტანოთ საერთო სახალხო განხილვაზე და უშველებელი პროცედურაა და ამათ როგორ აქვთ იცი წარმოდგენილი რომ თიც დაგიქნევენ აბა ხე დაწერე რაც გითხარით თუ ამას დაწერთ და მე სააკაშვილი გარეთ გამოვა კიდე შეიძლება შეგერიგდეთ ან შეიძლება არ შეგერიგდეთ და აი ესე თითებს იქნებენ და მე ძალიან მიყვარს რომ ეს დანარჩენი პატარა პოლიტიკური პარტიები თუმცა პერსპექტივით განვითარების რატო არიან აყოლილი ამ დესტრუქციულ ძალაზე. მე თქვენთან ახსენეთ ექს-პრეზიდენტის სააკაშვილის თემაზე მინდა სწორედ გავაგრძელოთ საუბარი. ექს-პრეზიდენტის შერიგების აუცილებლობაზე საუბრობს, სხვა შემთხვევაში კი აცხადებენ, რომ იქნება აქციები და ხელისუფლება აუცილებლად შეიცვლება. გესახებათ თუ არა მმართველ გუნდს სააკაშვილის ამ განცხადების რეალობად ქცევა? არა, ჯერესეთი არ რეალობა არ არის ახლა ბავშვსაც ესმის. შერიგება ას ნიშნავს მაგის გაკეთებით, რომ პოლიტიკური გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ და სააკაშვილი უნდა გამოუშვათ გარეთ და იქ არც სასამართლო, არც არაფერი არ არის. არაფერი არ არსებობს მისი ამ მისწრაფების გარდა და მერე შეგვირიგდება. შეურიგდეს ახლა იმ ადამიანების გვარები არ მინდა ჩამოვთვალოთ, იმიტომ რომ უამრავია, ვინც გადაიტანა ეს რეჟიმი თავის კისერზე და უამრავი შეურიგდეს იმ აფრასიძეების, თეთრაძის ოჯახს, გირგვლიანის, ჩავაძის ოჯახს შეურიგდეს ამათ. მაგრამ ეს როგორი ამბავია, ჩვენ იმათ კი არ ვეფარებით ზურგს უკან. ჩვენ ვამბობთ, რომ პოლიტიკური პარტიების არ არის ეს ქვეყანა. შერიგება არ ეხლა რაღაც ბავშვ ქუჩა ეზოში ხო არა ვართ არა ბავშვები რომ წაკიკლავდებიან და ერთმანეთს ურიგდებიან მერე ფეხბურთის თამაშის დროს არა ეს არის რაღაც სერიოზული პრობლემები აქვს ამ ქვეყანას მის გარეთ ამდენი გამოწვევებია შიგნით რეგიონში მსოფლიო პროცესები მიდის და ეს ამბობს რომ გამობიშვით გარეთ და შეგერიგდებით და თქვენ არა და აქციებს ჩავატარებთ და ისე იგი რომ გამოვა გარეთ აქციებს არ ჩაატარებს ახლა გარეთ გამოსვლაზე თუ არის მარტო საუბარი და იმაზე ახლა ცოტა გულუბრყვილოც არის განხილვა იმისი რომ დანაშაულებები აქ თუ არა აქ ვინაიდან ტელევიზიით ვიხილეთ ყველაფერი და გაცილებით უფრო ნაკლები ვიხილეთ მის მიმართ საყენებული ბრალი ვიდრე ის სურათები სამწუხარო ფაქტები რომელიც ბევრი თავის თავზე აიღო თვითონ ხმამაღლა განაცხადა რომ აფრასიძე განა არ იყო დასაჭერი შეიძლება იყო და შეიძლება გქონდა გადაცდომები კანონიდან და ესე იცნობდნენ როგორც კრიმინალურ ერთ-ერთ ავტორიტეტს იცნობდნენ ეგრე მაგრამ სასამართლომ უნდა გადაწყვიტოს და პატარა ბავშვები რო სახში არიან და რომ მიადგები 1000 კაცით და დაბომბავ და ცეცხლ წაუკიდებ ყველაფერს და ბავშვის წინ კაც მოკლავ და მე ეტყვი რომ ეს მე გავაკეთე და ჩემ თავზე ვიღებო და ამაზე არა აქვს არავის პასუხი. გამომიშვი შეგირიგდები არის ერთადერთი ფორმულა რომელსაც გვთავაზობს. აქეთ კონსტიტუცია არის განსახილველი. ირაკლი რასაც ამბობს ლოგიკურ საკითხებს სვავს და ჩვენ ვცდილობთ უბრალოდ ჩვენ რატო ესენი ვცდილობენ რომ ყველაფერი აი ამ რაღაცა კინკლაობაში ჩასვან და ახლა პატა მანჯგალაძემ რაც ილაპარაკა ბატონმა პატამ რაღაც არც ერთ იმაში არ წერია. რა ვიცი, რა გითხრა სახელმძღვანელოში.
ბატონო, სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურის გადაწყვეტილება გავრცელდა, სადაც ინსპექტორის სამსახური იუსტიციის სამინისტროს და პენიტენციურ დაწესებულებას ადანაშაულებს, რომ მათ მიერ სხვადასხვა მასალის გავრცელებით მიხეილ სააკაშვილის უფლებები და ღირსება შეილახა. როგორია მმართველი გუნდის პოზიცია ამ საკითხზე? აგითხართ, ისეთ მე უფლებ ჩემთვის ახლა ძალიან არასასიამოვნო საყურებელი იყო ეს, რასაც უყურე. მაგრამ იცით, სადაო საკითხია, ხელისუფლების წარმომადგენელი ვარ მეც ამ შემთხვევაში და დაგვაჯარიმა ყველა და მეგვითითა. ჯარიმის ოდენობას არა აქვს მნიშვნელობა, მეგვითითა რომ არასწორი იყო ეს. ეხლა აქ ინსპექტორზე ისე საუბრობენ, გეგონება სააკაშვილის შექმნილი იყოს ეგა. ჩვენ არ შევქმნით, ეგ ერთი. და ზუსტად მაგ ბიზნესს შევქმნით, თუ გადაცდომა თუ იქნა, უნდა თქვას, მაგრამ მინდა ყურადღება გავამახვილო ერთ მნიშვნელოვან საკითხზე. ეს მისი ვალდებულებაა და მას დებულებაში არ უწერია იმ პოლიტიკური ასპექტების გათვალისწინება, რაც მე მგონი რომ აუცილებლად გასათვალისწინებელია, მაგრამ მას სხვა გადაწყვეტილების მიღების წინაპირობა არ ქონდა. თვითონ როგორც ეს არის მოცემულობა. ეხლა მეორე მხარე განვიხილოთ. როდესაც პატიმარი უარს აცხადებს კონკრეტულად დაემორჩილოს იმ რეჟიმს, რომელიც ციხეში არსებობს, ეგ ერთი. აქ სხვა გამოსავალი არ არის, თუ არა ხელით შეეხოდა, შეიყვანო იქ, სადაც მას ეკუთვნის შესვლა. ეგ მეორე საკითხი, მაგრამ მესამე მთავარი თემა არის. ამ ინსპექტორს უნდა გაეთვალისწინებინა აუცილებლად ის საგანგებო მდგომარეობა, რომელიც საქართველოში შეიქმნა, მას მერე რაც მსოფლიო გიყურებს და აცხადებენ, რომ თურმე სულ წიხლები ურტყეს და ხელებში და ფეხებში მიაყენეს დაზიანებები. და იუსტიციის სამინისტრო იძულებული შეიქმნა ეს კადრები ეჩვენებინა, რომ დაედასტურებინა ხალხისთვის, რომ ესე არ ხდება. მე მინდა მოგაგონოთ ბაჩალიაშვილის საკითხი. იმ უბედური ადამიანის და ძალიან პათოლოგია კი, მაგრამ აი სახელმწიფო ინსპექტორი მიუთითებს, რომ ამ ვიდეოების გავრცელებით მიხეილ სააკაშვილის ღირსება შეილახა და ამ ვიდეოების გავრცელება არ იყო თანაწონადი იმ განცხადებებისა და იმ პროცესებისა, რომელიც მიმდინარეობდა. მე სხვა აზრი მაქვს რა, იყო თანაწონადი ზუსტადაც. როდესაც გემუქრებიან, რომ უნდა მოხდეს რევოლუცია და ამ რევოლუციის და დესტაბილიზაციის ერთ-ერთი ფაქტორად იხილავენ იმას, რომ მას შეურაცხყოფა მიაყენեն და ლამის აწამე და ეს მარტო საზოგადოებაში არ ხდება. მსოფლიოშიც ასეთი ინფორმაცია გადის, ქვეყანა ვალდებულია, რომ ხალხს მიაწოდოს ზუსტი ინფორმაცია საპირისპიროდ იმისა, რასაც ამტკიცებდა ის ზალა, ვინც უკეთებდა ორგანიზებას დესტაბილიზაციას. კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც ანუ მე არ ვეთანხმებ მის დასკვნას, მაგრამ მიმაჩნია, რომ შეიძლება ამ ინსპექტორმა ეს დებულებაში არ უწერია არსად, რომ უნდა გაითვალისწინოს აუცილებლად პოლიტიკური კონიუნქტურა. სხვა შემთხვევაში მართლაც ახლა კარგი საყურებელი ნამდვილად არ იყო. კიდევ ერთი საკითხი, რაზეც თქვენი შეფასება მინდა გთხოვოთ, ისტორიის სახელმძღვანელოს ეხება, ნაციონალურ მოძრაობაში აცხადებენ, რომ ხელისუფლება ისტორიის გადაწერას ცდილობს და ამის მაგალითად სახელმძღვანელოში შეტანილი ინფორმაცია მოჰყავთ, ერთი რომელიც ეხება აგვისტოს ომს და მეორე ბიძინა ივანიშვილს. ახდენს მმართველი გუნდი ისტორიის გადაწერას. სარკასტული არ მინდა ვიყო, მაგრამ ერთი თემაა, რომ ჩვენ რომ რა კუთხით შევაფასებთ იმ გუნდის მუშაობას, ვინც ეს სახელმძღვანელო შეადგინა. მე-9 კლასელებს მიაწოდა ინფორმაცია იმ საკვანძო ფიგურების შესახებ, რომელმაც საქართველოს ისტორიაში გარკვეული ცვლილებები მოახდინა. აქ არის ჟვარნიაც. თავიდან რომ გავცელდა ინფორმაცია აბსოლუტურად უზნეოდ. აი ბიძინა ივანიშვილის ქება დიდება არის სახელმძღვანელოებში. მე ზუსტად გავიფიქრე, ეხლა თვითონ ბიძინა ივანიშვილი ნეტა რას ფიქრობს ამაზე. ეს კი არა, ეხლა ამდენი ურთიერთობა გვაქვს, ხო?
რაღაც ზედმეტი გადაჭარბებული ან სადგიზელოს თქმა როცა ყოფილვართ ერთად სადმე ან ზედმეტი შექება უხერხულ მდგომარეობაში აყენებს ამ ადამიანს. ესე იგი თურმე რა ყოფილა, თურმე ყოფილა ისტორიის აღწერა ჩვეულებრივი თარიღების დასახელებით, ვინ როდის რას წარმოადგენს და ერთადერთი რაც აკლია ამ ისტორიას, მე ხლა ისე მწვავედ არ ვეტყვი, რომ სააკაშვილი არ არის მოხსენიებული როგორც აღმოსავლეთ ევროპის ლიდერი თუ რეგიონალური ლიდერი, როგორც ჯორჯ ვაშინგტონი, როგორც იგი თავის თავს უწოდებს და დავით აღმაშენებლის ტოლფასი შემოქმედი ამ ქვეყნის დამფუძნებელი, დამაარსებელი და კულტურის შემომტანი. არც ერთი სიტყვა არ მithქვამს ისეთი, რაც მას თავად არ აქვს ნათქვამი და კიდე ბევრი ლუარსაბ მეფე და ასე შემდეგ შედარებები. ეს არ წერია ჩვეულებრივად და მეცენატი რო იყო ბიძინა ივანიშვილი. არ ვიცოდით ამის შესახებ თუ თანხა არ დაუთვალეთ და ჩამოუთვალეთ თუ რაშია საქმე, რა დააკლო ამას, ან რა გააკეთა ისეთი, რომელიც სახელმწიფოს დააზიანებდა თუ არა უამრავი რამ, რაზედაც საერთოდ არ ხმაც არ მოუღია ამას წინათ კიდე აი ალპიურ ზონაში ვიყავი. ერთ-ერთი ეკლესიის რესტავრაცია ხდება ძველი საკმაოდ და თურმე იქაც მაგის ფონდი მუშაობს, რომ ეს ეკლესია გადაარჩინოს და იმ ჩამონათვალში ესეთი წვრილმანი, ახლა რაც მოგიყევით, ესეთი წვრილმანი საკითხები არც არის შეტანილი და ჩამონათვალი არის უსაზღვრო. თითეული ეკლესია ან კულტურული ძეგლი რო ცალ-ცალკე ჩამოთვალოთ, ან თუნდაც ის ეკოლოგიური საკითხები, ეკოლოგიური პროექტები, ან ეხლა რასაც ახორციელებს ჩვენ შვილიშვილებს დარჩება და მეცენატია, რატომაც არა. ვინც არ უნდა იყოს, რა პოლიტიკური გემოვნებითაც არ უნდა ხასიათებოდეს ეს ადამიანი. ან რა ადამიანიც არ უნდა ყოფილიყო სარაჯიშვილი, ზოგს უყვარს, ზოგს არ უყვარს, ზოგი რასამობს. ნიკო ნიკოლაძე საერთოდ არჩევნების დროს ვერც გავიდა. ამ ხელა რაღაცეები გააკეთა, ხო? მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს მეცენატი ხო იყო? ძმები ზუბალაშვილები ყველას კი არ მოწონდა. ხო იყო მეცენატი. რატომ არ უნდა იცოდეს 9 კლასელმა ბავშვმა? თუ კი დააინტერესებს, სადღაც ყურმოკრული აქვს, რომ აი ეს კონფლიქტური სიტუაცია, იგი თავად გადაშლის ინტერნეტს, თავად შევა ინტერნეტში, გადაშლის დამატებით ინფორმაციას, მოусმენს და გაიგებს კონკრეტულად პრობლემა რაში მდგომარეობს და მეორე საკითხი იყო კიდე ომის თემასთან დაკავშირებული. აქაც აბსოლუტურად ნეიტრალური ინფორმაციაა მოცემული იმასთან დაკავშირებით, რომ ქართული არმია შევიდა რეგიონში იმისათვის, რომ ისედაც ძიმე სიტუაცია იყო, იმისათვის, რომ ხალხი დაეცვა, ხალხის სიცოცხლე და ჯანმრთელობა დაეცვა. რატო ახლა მე რომ მკითხო, მე რომ ჩემი ნაწერი რომ ნახოთ იმ პერიოდის აღწერა, დოკუმენტები რომ ნახოთ, პირდაპირ ფაქტებია კალენდარულად დასახელებული, რა უნდა გაეკეთებინა ხელისუფლებას, რა არ გააკეთა და რატო მივიღეთ შედეგი, როდესაც მშვიდობიანი მოქალაქეები დაიღუპნენ. და უამრავი სხვა საკითხი, რაზედაც სერიოზული დავა შეიძლება და სადაოც არაფერი არ არის. რატო მოაწერეს იმ მოღალატეობრივ დოკუმენტს ხელი? ეს ხო არ წერია იქ. იქ წერია მონაცემი მშრალად და თუ დააინტერესებს მოსწავლეს, თუ კი ჩაყოლა უნდა ამ საკითხებში, კიდე 9 კლასის მოსწავლეს და კიდე უნივერსიტეტის, მაშინ იგი მოიკითხავს, ჩავა დოკუმენტებში და ნახავს ყველაფერს რა მოხდა და როგორ მოხდა. მადლობა პარლამენტის პირველი ვიცე-სპიკერი ბატონი გია ვოლსკი პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს.